მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულეო. ჩვენ დღეს ვიყოფებით ყველა ქართველისათვის, ყველა ღირსეული ქართველისათვის, ყველა ქრისტიანისათვის წმინდათა წმინდა ადგილს, დავით გარეჯას ტერიტორიას. ჯერ კიდევ საქართველოს ტერიტორიაზე მდგავარ. მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში უბრალოდ დაუფიქრეთ, რაზეა საუბარი, რა ტერიტორიაზეა საუბარი. მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში წმინდა ასურელი ბერი დავითი თავის მოწაფე ლუკიანესთან ერთად მოვიდა ამ ტერიტორიაზე. დაახლოებით იქ ჩანს, ამის შიგნით და ვინმე ნახა, დაიწყო იქ ცხოვრება. შემდეგ ნელ-ნელა ის უკვე დავითის ლავრად გადაიქცა და ნელ-ნელა დაიწყო აქ სამონასტრო მშენებლობა. შემდეგ უკვე მისი მეორე მოწაფე დოდომ აშენდა პატარა მონასტერი დოდოს რქა და შემდეგ მიყვა და დაახლოებით 16-მდე მონასტერი აშენდა. ჩამოთვალოთ, უბრალოდ ვიცოდეთ რა იყო ჩვენი მონასტრები და რა არის დღეს ჩვენი, რა არის გადამთიელების და რას კიდევ გვედავებიან. ეს იგი დავითის ლავრა, დოდოს რქა, ნათლის მცემელი, წამებული, პირუკუღმარტი, ბერან გარეჯა, თეთრსენაკები, მრავალწყარო, დიდი ქვაბები, პატარა ქვაბები, საბერები, სათორნე, ქოლაგირი და სამი ჩვენთვის ყველაზე უფრო როგორ გითხრათ, თლიანად რომ თითოეულ ქართველს რომ თლიანად შინაგანად რომ შეიძრება თითოეული ქართველი რომ ბერთუბანი რომელიც არ ვიცი რატომღაც აღმოჩნდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და კიდევ ორი უდაბნო აგერა მთავარი კოშკი დავყურებს და ჩიჩხეტური სადაც ჩვენ წავალთ ის გზაზე შემოვხვდა და დღეს ჩვენ 2012 წელს ჩვენ ვიყავით აქ ორჯერ ვიყავით ჯერ წინააღმდეგობის მოძრაობასთან ერთად შემდეგ ცალკეც ვიყავით ამოსული და მაშინ გვედავებოდნენ ბერთუბანი ეს არის მონასტერი სადაც ფრესკაზე გამოხატული იყო თამარ დედოფლისა და მისი შვილის ლაშა გიორგის ფრესკები იყო. როგორ შეიძლება ეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მოეხვედრებიათ ასე არა ვარ. აქვია უდაბნოს მონასტრის ხარების ეკლესიაში დემეტრე თავდადებულის ფრესკა. მის მთავარ ეკლესიაში უკვე დავით გარეჯელის მოღვაწეობის ამსახველი კადრები იყო. წარმოდგენ არის რას საიდან არ ვიცი მე ხოდა ის ტერიტორია უდაბნოს ტერიტორია შემდეგ იქეთ აქ სერია ზუსტად ფაქტიურად ამ სერზე და იქეთ ნახა შაჰაბაზმა 1614 წელს როდესაც შემოესია აოხრა საქართველო და ზუსტად ამ ტერიტორიაზე იყო ამ ცოტა ქვევიც რომ ნადირობდა გარეკახეთის ტერიტორიაზე და იქ დაინახა მან აღდგომის წყინვალე დღესასწაულის ღამეს ცეცხლოვანი მწკრივი ზუსტად აქ იყვნენ ეს 6000 გარეჯელი ბერი რომელიც აღდგომის წყინვალე დღესასწაულს ზეიმობდნენ აქ გამოაგზავნა შაჰაბაზმა და წინამძღვარი არსენთან ერთად 6000 გარეჯელი ბერი აქ მოწყვიტა. უბრალოდ ხო უნდა დაუფიქრდეთ არა 1614 წელს შაჰაბაზმა 6000 გარეჯელი ბერი სადა მოწყვიტა ქრისტიანული საქართველოს ტერიტორიაზე რომლებიც აღდგომის წყინვალე დღესასწაულს ზეიმობდნენ თუ მუსულმანური აზერბაიჯანის განძის სახანო ესაზღვრებოდა თუ რა საქმე ქონდათ 6000 გარეჯელს ბერს მუსულმანური აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ეს ხო აბსურდია გენაცვალე ხო ახლა რაც შეეხება ამ კომპლექსს
ესე იგი 2012 წელს როდესაც აქ ამოვედით მაშინ როგორც ვიძახი ესე იგი ბერთუბანი იყო აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და თავიდან დაწყებული ქონდა ჩვენ პრობლემები შეგვიქმნეს ამ ჩიჩხიტურზე რომელიც გზაზე ნახავთ იქაც მივაქვს თუ აგვიშვეს მესაზღვრეობა და უდაბნოს მონასტერზე და ეხლა რატომღაც უკვე როგორც გავიგეთ იქ ვერანგარეჯაა უბრალოდ დაუფიქრეთ ჯერ სახელს დაუფიქრეთ რა საქართველოს ერთადერთ კუთხეში ალბათ ვერანგარეჯას კახეთში უნდა შევხვდას ხო თვითონ სახელია ისეთი და როგორ შეიძლება და ის იმასაც გვედავებიან ახლა ესე იგი აი მე უბრალოდ აი კომუნისტური რეჟიმს ახლა ყველა თავისებურად რაკის ხალხი ვარ მე მithumed მე ჩემი მეგობარი ახლა ბატონეთებული პატარა და ჩვენ ახლა ვერ მოვა ჩვენ ვებრძოდით რითაც შეგვეცხოვთ შინა მაგრამ ახლა შეხედეთ 80-იანი წლების ბოლოს აქ სარესტავრაციო სამუშაოები მიდიოდა და ვინც იყო ესე იგი არქიტექტორი რესტავრატორი თემურ აბრამიშვილმა დააყენა საკითხი პროექტი შექმნა რომ ბერთუბანი რომ ეს დავითგარეჯის ჩვენი წმინდათა წმინდა ადგილი ყოფილიყო სრულყოფილი და მისი შეკრული ყოფილიყო ეს ყველაფერი რომ ჩვენთვის განმოეცა აზერბაიჯანს ბერთუბანის ეს ტერიტორია რომელზეც ბერთუბანი იყო და სამაგეროდ რაღაც პატარა ტერიტორიას იმავე ფართობისას სხვაგან ჩვენ უნდა დაგვეთქვო ეს შემდეგ ესე იგი ჯერთა დაცვის თავმჯდომარე კომიტეტმა კომუნისტების დროს წარუდგინა ცენტრალურ კომიტეტს წავიდა ინტენსიური მსჯელობა და მოსკოვში იყო საუბარი და უბრალოდ შემდეგ ეს თავისუფლება და მოიპოვეთ თავისუფლება მაგას მაგრამ ეს სიტუაცია შემდეგ ახლა ბერთუბანზე კი აღარა საქმე უკვე სამონასტერს კი არ გვედავებიან თანაც ახლა კარგად მინდათ რომ გამიგოთ აი საკაშვილი აი აგზის და ზოგიერთი იძახის ვაიმე გამოვიდეს რაღაც ხალათების საქმე და აი სადისტია ეს პიროვნება არ ვიცი რა დავქცინით საკაშვილმა 2006 წლის 7 ნოემბერს დავით გარეჯას მისი ბრძანებულებით დავით გარეჯას მიენიჭა თვითონ სააკაშვილის ბრძანებით ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის კატეგორია უკვე ერთ წელიწადში დაახლოებით 2007 წლის 24 ოქტომბერს მას მიენიჭა იუნესკოს ესე იგი სოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაში შევიდა ის ახლა ვიცით რა არის იუნესკო ეს არის გაერთიანებული ერების განათლების მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაცია ხოლო სოფლიო მემკვიდრეობა ეს არის ისეთი ობიექტებია ბუნებრივია ადამიანის ხელით შექმნილი იმდენად მნიშვნელოვანი ისტორიული კულტურული ძეგლები რომელთა დაცვა რომელთა შენახვა და რომელიც გაპიარება წარმოადგენს ხელისუფლების დაკისრებული აქვს რომ იზრუნონ ამ ძეგლებს და ესენი აი საკაშვილზე როდესაც იძახიან რომ რაღაცა 6 წელი 8 წელი 15 როგორ არის ეს პიროვნება ცოცხალი კაცო როდესაც ვაიმე ჰუმანური ქვეყანა რა მე-12 საუკუნეში გენაცვალე იმ დროს როდესაც ევროპა ჰუმანიზმი დემოკრატია როდესაც დასავლეთის მეფე-მთავრები ერთმანეთს სისხლძრო ომებში იყვნენ ჩართული სახელმწიფოები ისა რა ქვია ვატიკანი ილდუნგეციებით ვაჭრობდა და მეფე-მთავრები აი დღედაღამე იმის ფიქრში იყვნენ სიკვდილის დასჯით რა ახალი ფორმა მოეგონებიათ არ ვიცი სასწავლები კაცო 4-ზე გასმა ნელცეცზე დაწვა ცეცზე დაწვა ზეთში ჩადუღრა ამ დროს ჩვენთან საქართველოში ამ დროს ღვთაებრივი მეფე-ქალი თამარ შვიდნათობიერი მეფობდა საქართველოს ედენის ბაღივით ყვაოდა და წინსვლის, სიუხვის, სილამაზის, მშვენიერების მუზათა და ფერია და მუდმივ
სასუფეველს სავანეს წარმოადგენდა და ამ დროსაც კი გუბას ტაველი ერისთავი ზუსტად ქართული მიწების გასხვისების გამო სასტიკად დაშაჯეს. საერთოდ განამარტო სიკვდილი დაჟა არ არსებობდა იმ დროს. არავით არის ფიზიკური დაჟა, ასო წარქვეთა, ჯოხინცემა და ეს გუბას ტაველი თვალები დათხარეს. რომ მან ქართული ტერიტორიები გაასხვისა. გამათავისუფლოთ გენაცვალეს სააკაშვილი, მაგრამ დავთხაროთ თვალები. ღირსი არ არის კაცო ეს კაცი, რა დღეში ჩავყარა, რა საქმე ქონდა, რის მე ვერ ვხვდები საერთოდ რა. რატო უნდა გქონდეს ჩვენ ახლა აქ მოსულებს იმის პრობლემა, რომ ჩვენ ვერ შევიდეთ უდაბნოს მონასტერში. ან ბერთუბანში, სადაც იყო თავიდან, ახლა აღარ არის, გადაიტანეს თბილისში თამარ დედოფლისა და მისი მემკვიდრის ლაშა გიორგის ფრესკები. ხოლო უდაბნოს მონასტრის ხარების ეკლესიაში დემეტრე თავდადებულის ფრესკა იყო. ხოლო მის თავარ ეკლესიაში, უდაბნოს თავარ ეკლესიაში დავით გარეჯელის მოღვაწეობის ამსახველი კადრები იყო. ნუ რა ხდება ეს? ესე იგი, ჩვენ აქ როდესაც მოვდიოდით, კი, არის ერთი სიტუაცია, რაზეც ახლა მე ოცნების ცველად და ოცნების მაქებრად ვერავინ ვერ მომისხენიებს, მაგრამ ის იმედი მქონდა, რომ ნუ რაღაცა საუბარი იყო იმაზე მარტო ჩიჩხიტურსა და უდაბნოზე, რომ ახლა ბოლო სააკაშვილს ხელი ქონდა მოწერილი და ესენი როგორ უფლება მემკვიდრენი გინდა არ გინდა, ნუ ასეც ვერ გააუქმებ შენ, მაგრამ რა შვაშია ვერ ანგარეჯა, რატო დაემატა? რა გულუხობა გააყოლეს იმას ხურდაში უნდა გააყოლონ ვერ გავიგე ჩვენი ტერიტორიები, ჩვენი წმინდა და წმინდა ადგილები, კაცო? სადამდე უნდა გაგრძელდეს ეს? მე არ შეგაწყენ გენაცვალეთ თავზე. ეხლა ღმერთმა ჩვენც უნდა თითოეული ქართველის, იცით რაშია საქმე? ხალხი ფეისბუკებთან, ტელევიზიებთან სად უყურებს და ვიღაც არავინ არ გვიშველეს. ჩვენ ერთადერთი გვიშველის ჩვენი თავი. მე ამერიკი არ მაგრამ იყო იქ მე ჩემი აზრით მართლა ძალიან ღირსეული პიროვნება აბრაამ ლინკოლნი, რა სიტყვებია. სამშობლოს სიხარულის და სატკივარის გულთან ახლოს მიტანა, ხოლოდ იმ ადამიანს შეუძლია, რომელსაც არ ძალუს გულგრულად გვერდი აუვაროს თითოეული ჩვენგანის სიხარულს თუ სატკივარსო და ბიჭო, თითოეულ ჩვენგანზე კი არა საქმე. ჩვენს წმინდა და წმინდა ადგილებსია საქმე. და ეს თანაც იმდენად გასაგებია, რომ ჩვენია. დაუფიქრეთ, ხო არა, ბერთუბანში თუ ის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე რა უნდა თამარ მეფის და ლაშა გიორგის ფრესკებს, უბრალოდ ხო შეიძლება უნდა დაუფიქრეთ, ხო? რა უნდა აქ უდაბნოს მონასტრის ხარების ეკლესიაში, რა უნდა დემეტრე თავდადებულის ფრესკებს. ნუ საოცარი, ახლა დაგემშვიდობებით ჩვენ წავალთ ჩიჩხიტურის მიდამოებში და თუ აგვიშვეს, მაგრამ იქაც გავიგებთ რა ხდება, იმიტომ ის გზაზე შეხვდა ჩვენ. ბოდიში ცოტა მე ძლივს ამიტანეს ჩემმა მეგობრებმა, ბოლომდე ვერ შევძელი, ბოდიში ძალიან უნდა გავხვდეთ ცოტა, თორე ან ვასწავლო აგერ ბატონი თემურს არა კაცო, ბატონი თემურს, ბატონი იაგოს ცოტა რაღაცეები აგენისგან ავსწავლობ, რომ ვეღარ დავდივარ, ჯანმრთელობა ისე გული კი მაქვს, მაგრამ ჯანმრთელობა არ მიწევს. თავარია გული და ღვთისწყალობა.